როდესაც ამ საქმის გამოძიება დავიწყე, გარეწვიმდა. Ამას ვერაფერს წარმოვიდგენდი. გასართობი პარკი, სადაც მხოლოდ ჩხუბზე ფიქრობენ. მაგრამ ამ დროს მოვიდა დენი და მან თქვა: „პაულა, დედუნს დებიტა აკვინ. ვერაფერი ვერ გავიგე. მაგრამ კისებულებები ყველაფერს ხსნიდა. მე ვიცოდი, რაც უნდა გამეკეთებინა. და მე ვთქვი, წამოდენი, გამოვიძიოთ ეს საქმე.“ მოგესალმებით ბრაულ სტარსზე. ჩვენ მივემართებით სტარპარკის საინფორმაციო ცენტრში. საიდანაც გავიგებთ, თუ როგორ მოხვდეთ პარკის ნებისმიერ ადგილზე. რაც იმას ნიშნავს, იწყება ახალი სეზონის საქმე საინფორმაციო ცენტრიდან. RT ახალი ქრომატიკ ბრაულერია. ეს დაკვირვების სისტემის რობოტია, რომელიც გვეხმარება გავარკვიოთ, თუ რა მოხდა საინფორმაციო ცენტრში. RT-ს ესმის და ხედავს ყველაფერს, რაც ხდება სტარპარკში. ის აკონტროლებს პარკის ყველა კამერას. ამიტომ თუ მოხვდები პარკში, ჯობია გაიღიმო, იმიტომ რომ გიღები. მას ყველანაირი ინფორმაცია აქვს ყველა ბრაულერზე. თუ გაინტერესოს რომელიმე ბრაულერი, მიმართე მას. RT-ს საწისხი დარტყმა ნიშნავს მოწინააღმდეგეს. მონიშნო ბრაულერს უფრო მეტი დააკდება შემდეგ ნასრულზე. როცა მეორე ჯერ მოხვდება, მონიშნვა გაუქმდება. ერთიანად შეგიძლია მონიშნო რამოდიმე ბრაულერი, ამიტომაც ეცადე, რომ ყველას გაარტყა, რომ დაეხმა, რომ შენიანებს. სუპერის გამოყენების შემდეგ RT ორ ნაწილად იყოფა. ერთი ნაწილი რჩება იქ, სადაც სუპერს იყენებს, მეორეს კიდე ჩოლები მართავთ. ასევე მისი დარტყმებიც იცვლება. მაგრამ როდესაც ურტყავთ თავით, ასევე ურტყავთ დარჩენილი ნაწილითაც. ანუ გამოდის, რომ ერთი დარტყმით ორ ნაწილს მართავთ და გარტყმის შემდეგ ისევ შეგიძლიათ რომ მონიშნოთ მოწინააღმდეგეები. სუპერის მეორე ჯერ გამოყენების შემდეგ RT ისევ აღდგება და სიცოცხლეს მოიმატებს. ქვის რომ RT-ის სკინი მას ბოროტ ჯადოქრად აქცევს, რომლის სუპერი უფრო საშიში გამოიყურება. ხოლო პოლიციელი RT-ის სკინი სირენებს თავსთავად სუპერს იყენებს და უფრო შეეშინდებათ მოწინააღმდეგეებს. ინფოცენტრში მომხდარი არეულობების გამო თამაში შემოდის ახალი სკინები ლიცენზია ბრძოლისთვის. დავიწყოთ ბოროტების მხრიდან. ელ პრიმოს სკინი. ეს სკინი ბრაუფასის პირველ ტაიერზე იქნება. ძალიან საშიშად გამოიყურება. რაც შეეხება ბული სკინს, მან გადაწყვიტა, რომ გადაკავდეს. და როგორ ჩანს, ის ამ ბანდის ლიდერია. მათ შეჩერებას კი ეცდება პაიპერი. ეს პაუერ ლიგის სკინი იქნება. ხოლო დეტექტივი გრეი ყველაფერს გამოიძიებს. თან ის უფრო გალამაზდა და ნამდვილი რობოტული ხელი აქვს. ასევე დაემატება კიდევ ახალი სკინები. აიაკაში კლანი. ეს ტრადიციული იაპონური ნიღბების მიხედვითაა გაკეთებული. პირველი არის ლოლა სკინი, რომელსაც აქვს მელის ნიღაბი ისრის მელისგან. შემდეგ მოდის ონიოტისი და ჩინგუ მაიკი. ახალ კიდე სკინები, რომლებიც ამ ჯგუფებში აშედის. ეს არის ნანის სკინი, რომელიც აღდგომით გამოვა, ასევე კარლის სკინი, რომელიც აგრძელებს ექსპერიმენტს, რომ გადაადგილოს სხვადასხვა რამეებზე, და ჯანიტის სკინი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მომღერალია, და სკინი, რომელსაც ბევრი ელოდა. ფრენკი, სული, მებრძოლი ფრენკი. და ასევე იქნება რემოდელი ჯესი სკინზე. მეორე ჯესი სკინზე, ასევე პენი სკინზე, ბანი პენი და ბნელი ბანი პენი, სათქმა უნდა, იქვე ებარენ.
ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გინდათ დაიგვეხნოთ თქვენი თამაშის მიღწევებით. ახლა კი უკვე შეგიძლიათ ყველა თამაშის დასაწყისში გააკეთოთ ეს. შეიცვალა თამაშის დასაწყისის დიზაინი. აი ესეთი იქნება. ახალ სხვა მოთამაშები დაინახავენ თქვენ სკინს, პროფილის, მასტერებს, ფეიმებს, პინებს და ტაიტლს. ტაიტლზე მე ვთქვათ. თქვენ ეს პარამეტრები შეგიძლიათ ყველა ბრაულერისთვის თავისი არჩიოთ. ან თავიდან ვისი დააყენოთ, რომ ყველა ბრაულერზე ერთნაირად იყოს. ეს მაგალითად შოუდაუნში გამოგადგებათ, იმიტომ რომ დაინახოთ ყველა ბრაულერს, რომლებიც ბრძოლაში მონაწილეობს. ზოგიერთი ეს ელემენტი ასევე პროფილში ჩანს, და იქაც შეგიძლიათ შეცვალოთ ისინი. ვინც ხოვროს ჭუჭყიან წყალში ხიდის ქვეშ? სპანჯბობი კვადრატული ჩარულენი? არა, ეს ვილუა, განახლების მეორე ბრაულერი. WILLOW მითიკ ბრაულერია და ის სასიყვარულო გვირაბის მცველია. ცხოვრობს ჭაობში, მორტისის მორგთან ახლოს. ის ხალხის მანიპულაციას ახდენს იმით, რათ მათ მოწონთ. მისი ჩაოლებული დარტყმა გავს ბარლის დარტყმას, ანუ აჩეშხამიან ადგილს, სადაც ნელ-ნელა აკნება მოწინააღმდეგის სიცოცხლე. რაც შეეხება სუპერს, ეს ძალიან საინტერესოა. WILLOW ისულის ლიფსიტას და ამით მართავს მოწინააღმდეგეს. თქვენ შეძლებთ მოწინააღმდეგის ჩაოლებული დარტყმების გამოყენებას, მაგრამ არა სუპერს და გაჯეტს. როგორ გათავისუფლეთ მისი კონტროლისგან? შეგიძლიათ დაელოდოთ, ან დაამარცხოთ WILLOW სანამ ის ვინმეს მართავს, ან გაარტყათ იმას, ვისაც ის მართავს. თუ ის მართვაში აიყვანს დაბლ სიცოცხლიან ბრაულერს, მას სიცოცხლეს მოუმატებს. ის ვერ დაამარცხებს ბრაულერს, რომელსაც აკონტროლებს. WILLOW თამაში გამოჩნდება აპრილის დასაწყისში და მასთან ერთად გამოჩნდება მისი ახალი სკინიც, აქსი WILLOW, რომელიც 29 ჯემი ეღირება. როდესაც ის გამოჩნდება, მაშინ შეგიძლიათ დაიწყოთ მისი გახსნა Star Wars-ზე. ჩაოლებრივი პოინტების სისტემის მაგივრად შემოდის mastering სისტემა. თქვენ ალბათ გეცნობათ ეს სისტემა სხვადასხვა თამაშებიდან და აი როგორ მუშაობს ის Brawl Stars-ში. თითოეულ ბრაულერს ექნება თავისი მასტერის დონეები და როცა ამ ყველაფერს გაივლით, იღებ სხვადასხვა საჩუქრებს. კოინები, ქრომა კრედიტები, პინები. მე მახსოვს, თქვენ ამბობდით, რომ მეტი კოინის დამატება გინდოდათ. მოდი გამოთვალოთ ახლა რამდენი კოინის მიღება შეძლებთ. ესე იგი 64 ბრაულერი გავამრავლოთ. მოკლედ ძალიან ბევრი კოინი გამოდის. მასტერინგის განვითარება მარტივია, თქვენ მას ანვითარებთ ყოველი გამარჯვების შემდეგ. მაგრამ თუ წააგებთ, ნუ გეშინიათ, არ გაკნებათ არაფერი. რაც იმას ნიშნავს, რომ ადრე თუ გვიან ყველა მიაღწევს ბოლო ლეველს. პოინტების მომენტების სისტემა დამატებული იქნება თქვენს ბრაულერის რანკის მიხედვით. რაც უფრო მაღალ რანკზეა, მით უფრო მეტი პოინტი მოგემატებათ ხოლმე. და ასევე Power League-ის რანკის მიხედვით. მაღალ რანკზე უფრო მეტის მომატება იმიტომ ხდება, რომ მაღალ რანკზე უფრო რთული არის თამაში და უფრო რთულად იძებნება თამაშები. გამოდის, რომ მასტერინგის მომატება მარტივია, მაგრამ ეს არც ისე მალე ხდება. დაახლოებით ერთი ბრაულერის ბოლომდე მისაყვანა თქვენ გჭირდებათ 48 საათი. რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ეს უსასრულოდ არ შეგიძლიათ აკეთოთ. მაგრამ ნუ ნერვიულობ, რომ მიაღწევ ბოლო მომენტს და ისვენე რა. როცა დაასრულებთ მასტერინგის ბოლომდე მიყვანას, თქვენ მიიღებთ ტიტულს, title, იგივე ტიტული. და რა თქმა უნდა, ყველა ბრაულერის განსხვავებული ტიტული ექნება. მაგალითად მორტისისთვის იქნება ღამის ვიღაცა უბედურება. ლოლასთვის დრამა ქვინი. ტიტულებს რო გახსნით, შეგიძლიათ ნებისმიერ პრობლემზე დააყენოთ. მასტერინგის მომატება შეგიძლიათ მარტო იქ, სადაც არის თამაში ტროფიზე და Power League-ზე. არ შეგიძლიათ friendly game-ებში და community map-ებში. Basket Brawl-ი და duel-ები უკვე ხშირად იქნება თამაში. ყოველდღიურად ისინი შეცვლიან ხოლმე ერთმანეთის ადგილს. ერთხელ duel-ები მეუბრეს. Basket-ი ასევე დაიმატა უამრავი ახალი რუკა ყველა რეჟიმისთვის. მოძებნით ამ ჰეშტეგით გათამაშებები ბულისკინზე. და თქვენ ალბათ უკვე შეამჩნიეთ, რომ თამაში უკვე დაიმატა კედლები, რომელსაც ვერ დაანგრევ. და საღდგომად გვექნება დამატებითი მოვდი, სადაც კვერცხების აკრეფა მოგიწევთ. გამოიწერთ უბრალოდ ნუბის არხი და მიეკომენტარეთ ახლა პირველ რიგში, რომელ პრობლემზე მოუმატებდით მასტერინგს. ისე უბრალოდ ნუბის არხი კი უნდა გამოიწერო. იმდენი ხანი თარგმნიდა და ცდილობდა მალე დაიდო. მოკითხა ხო თუ მოგიწონთ თარგმანი, ლაიქი, გამოწერები
ხოლე რეაქცია იქნება. შეხვდები ჩვენ ეგუდეებში. ეხლა ნახვამდის თქვი და ხელი ავიწიე და რა არ ჩანდა.